plătie vara. Când a Cristus mă plătit? Cristus mă plătit, trebuie la tuarări, bără. O una ვიცო დი რა თუარარი ბიზნესი რა და თუარარი მაინც გავოგები კოდი მეთხრა 4 საერთოს ან გამოაკრას კოდი არ არის ჯერ წე დანომრილია ის კონკრეტული სექტორი დანომრილია თქვენ თანდასწრებით არ იყავთ რა დანომრილება შემულია უკვე ორ დღეში მაქსიმუმ სამ დღეში კოდი ჩაეშობა თქורה დამირეკავს გასაკუთრებით და მეტყვის კოდ ვიბზანდებით ბანკში და აიღებთ შეიძლება შეგვიმერმო. ვერაშო ყოველდღე ვერა გამოდიდა. ვერა ვერა არასეულში. ეს არის ნორმირებული. ნორმირებულია. იყო შარშანი ხო? შეუზღუდავი რაოდენობით შეგეძლოთ აგებო და ეს მე თვითონ შეცდომა იყო, მაგრამ წეს არის ნორმირებული. ანუ ერთ კომბზე არის შვიდი. იმ ნორმირებულს მოვდა ბაბა. კარგი, გამოსავალი მითხარით, შემოთავაზე და იქნება რაღაცა მოვაგოროთ, აბა რას მეუბნები. გამოსავალი შარია რა. პირდობო ისაა, აი ის რომ ივა, იმაზე გასჭირს. მე რომ მივიდე ხლა და 10 პასპორტი რომ მიგიწევს ეგრა შუაშეც მოიქნება ეგრა შუაშეც იქნება ის შეუძლია ამა ჩემს და მე მოდი ეგრა შუაშეც ეკუთვნის რა ჩემპილადობაზე უარ არის ვიღაცები სარგებლობენ გამოსავალი ის არა დროულად გაცემ კოდები და დააკმაყოფილო ხალხი ეგ არის გამოსავალი სხვა რა უნდა აბა რა არის ეგრა რა არის რა პარიატკაა ეგ აჰა, ჩელი შემოდგომა უნდა ირბინო ამ შეშის გულისთვის და მე ზამთარი მოვა და ეგრევე დარჩები. ხან ერთი თვით იძლევიან, ერთი თვით რა სისულელია ეგ? ეს რა არის? ვერ. თქვენ კავთის ხებში ცხოვრობთ? ო, ტომილი ვარ ახაზე. მე წაგი ყოლ მაშინა და გაჩვენებ ახლა. წინაზე წაიყო ერთმა კაცმა 80 კუბომეტრი, ახლა ცისადგა 20-ში. საიდან შეხვდა რომ ებარა? პასპორტს ვაძლევ არავარსიაში. თუ კი შუქზე ვარ და სხვა გადასახადზე 2000 ლარიანი ჯარიმა რომ დამიწერეს იმაზე თუ არ შეეშა და თუ ამაზე არ ფიზიკურად არის გასაყიდი შეშა თვითონ ერთეულების თვით ერთეულების თვით იგი ბატონო ერთეულების თვით ეს ერთეულები ვინ არიან ვინ არიან და ჩამძანებ ბანკში და იქადან რომ მიშე საერთოდ დასა ისინი რაც საბუთები წინაზეცა და ეხლაც ა ეს ვინც მოვაჭრეები არიან შეშაზე? ახალი მისაღებ საკუთარი ისინი დიდა. იმე საიდან აქვს ეს კოდები? საიდან არის? ალბათ მეტყვი ადრე საიდან არის? მე ხმობთ. სოფელი დღეს უფრთხილები და ახალქალაქი გორი და აი იქიდან ჩამოდიან. ზერტიდან ადი ისინი დიდა. შეშაზე. ეს როკინო სოფლის არაფერი. მე როგორც ამ ადამიანების პრეტენზიას უსმენ, უბრალოდ მართლა გეტყვი რომ ქლიანობაში ვერ გავიგერა ხდება, რამდენასაც ჩემთვის ინფორმაცია დაურეკე სატყეო სამსახურის უფროს მითხა რომ 2-3 დღეში მაქსიმუმ დაშვებული იქნება ეს კოდი, წე დანომრილია და ეს ადამიანები მიიღებენ ბუნებრივია ვინც სიაში.